რადიო ჰერეთის საქართველოს კომუნიკაციების ეროვნული კომისიის გადაწყვეტილებას კვლავ აპროტესტებს ჰერეთის დირექტორი აცხადებს, რომ რადიო ცხელი შოკოლადის წარმომადგენლებს სასამართლო პროცესზე რიგი დოკუმენტაცია აკლდათ, რომლის წარმოდგენაც მათ სასამართლომ 3 აგვისტოს დაავალა. რადიო ჰერეთი კომპანია მედია, ჰაუს, დეკომს კომუნიკაციების ეროვნული კომისიის გადაწყვეტილებაზე ედავება, რის შედეგადაც რადიო ცხელი შოკოლადი თბილისში მაუწყებლობს. სამაუწყებლო კომპანია ჰერეთის დირექტორი რამაზ სამხარაძე კომუნიკაციების ეროვნულ კომისიას ლიცენზიის არასამართლებრივად გაცემაში ადანაშაულებს. ამასთან სამხარაძე აღნიშნავს, რომ სასამართლოზე მედია ჰაუს დემკის ინტერესებს ეთიკის ქარტიის მდივანი დავით კლდიაშვილი იცავდა, რაც მათთვის მიუღებელია. სასამართლო დავა 7 თვეა მიმდინარეობს, შემდეგი სხდომა 10 აგვისტოსს აქვს ჩანიშნული. სასამართლოს სხდომებზე გაირკვა, რომ ამ მედია ჰაუს დეკომის დამფუძნებელს ვიდეოფონს, სინამდვილეში ვიდეოფონი არ ქვია, ქვია დეკომ AG, რომელიც არის ასევე გერმანიაში რეგისტრირებული, რომელსაც აქვს აბსოლუტურად სხვა საწესდებო მონაცემები და მთელი ამ ხნის განმავლობაში მედია ჰაუს დეკომს, იგივე რადიო ცხელ შოკოლადს, ჩვენთან და კომისიაშიც მიქონდა საბუთები იმის შესახებ, თითქოს მათი პარტნიორი იყო კომპანია ვიდეოფონი. ანუ დღემდე გაურკვეველია, არის თუ არა პირდაპირ ანირიბად რადიო ცხელი შოკოლადის მფლობელი ოფშორულ კომპანიაში რეგისტრირებული.